თითქმის ერთი წელია, რაც ბათუმში წვეულებათა სასახლე კერა გაიხსნა, რომელიც ამ დროის განმავლობაში უამრავი ქორწილის მასპინძელი და არაერთი ულამაზესი წყვილის ბედნიერების მოწმე გახდა. 26 ოქტომბერს წინადღის უპრეცედენტო 1750 პერსონიანი ქორწილის შემდეგ კერას პერსონალმა მორი გრანდიოზულ ქორწილს უმასპინძლა. ავიჩიეთ რომ ახლობელ მაგიჩია საუკეთესო მომსახურება და მუსიკაც, გართობაც, ყველანაირი რა სულ. კერაში ვიყავი 2-3 მომეწონა ძალიან კარგი მომსახურება აქვს. კერძები უგემრიელესი, ხო და მეც გავაკეთე ქორწილი. ამჯერად ნეფე პატარძლის ტახტრევანს მათი უდიდებულესობა იმედა დიდმანიძე და თამთა ცეცხლაძე ამშვენებდნენ. კერასთვის ჩვეული ქართული პურმარიდი შესანიშნავი კლასიკური და საესტრადო მუსიკის თანხლებით ამ წვეულებათა სასახლის ულამაზეს გარემოში რხინისა და ზეიმის განწყობას ორმაგ დატვირთვას სცენდა. არაჩვეულებრივი საქორწინო დარბაზი კერა ჰოლი იმასპინძლებთ ყოველ დღე. არის არაჩვეულებრივი გარემო, არაჩვეულებრივი კერძები, ძალიან მაგარი მომსახურება და რა თქმა უნდა მუსიკალური გაფორმება. არ დავიღლებით იმის გამეორებით, რომ კერა ყველასგან გამორჩეული და ყველა ახალგაზრდა წყვილის საოცნებო საქორწილო წვეულებათა სასახლეა, რასაც მოწმობს მისი არაჩვეულებრივი დიზაინი, ზღაპრულად გაფორმებული ნეფე პატარძლის კუთხე, რაც დიზაინერ ნანუკა თავართხილაძის ხელწერაა. მუსიკალური პროგრამა, წამყვანები, საუკეთესო ღვინო, გემრიელი კერძები და მაღალი დონის მომსახურება. მე რამაც წინსაძე გახლავართ კონფერენციე წამყვანი თამადა და დღეს კერა ჰოლში ვიმყოფებით. არაჩვეულებრივი ზღაპრული საღამო გველოდება წინ უდიდესი ლამაზი გრანდიოზული ქორწილი ძალიან ულამაზესი წყვილისა. ყველას გისურვებთ სიყვარულს, ბედნიერებას და გველოდებით კერა ჰოლში. კერას ადმინისტრაცია წყვილებს, რომლებიც ამ დარბაზს ანდობენ თავიანთი საქორწილო წვეულების ორგანიზებას, უამრავ სიურპრიზს პირდება. მომსახურების პაკეტში შედის სადედოფლო კაბის უფასოდ დაქირავება, ნეფე პატარძლის ავტომობილისა და სასტუმროს მომსახურება. მე ვარ უკვე მეხუთე ამ დარბაზში და ყოველ ჯერზე მომწონს ის თუ როგორ უმჯობესდება ეს დარბაზი და ასევე მომწონს მათი სტუმართმოყვარეობა. ჩვენ ის გადაგვჩენია ბედნიერება უსურვოთ წყვილებს, რომლებსაც მთელი ცხოვრება გაჰყვებათ კერას ოჯახური სითბო, აღმაფრენა და სიყვარული.